ჰალკიდიკის ულამაზესი სანაპიროები, პატარა მყუდრო კაფეები და ეს არის ის ყველაფერი, რაც უბრალოდ ეს ერთი პატარა სიტყვა იტანს. ჰალკიდიკი არის ნახევარკუნძული საბერძნეთში, რომელიც დამერწმუნეთ და ძალიან გავს ქობულეთს. რაღაც ესეთი პატარა კუსკუსა, ძალიან დეკორატიულია, ერთი მტკაველა. ჰალკიდიკს აქვს ძალიან ბევრი პატარ-პატარა უბნები. შესაბამისად, ყველას სხვადასხვა სახელი ჰქვია. ეს კონკრეტული კადრში არის პოლიხრონო. აი დამერწმუნეთ, აი ეს იყო ულამაზესი პატარა მონაკვეთი, სადაც სულიერად განიტვირთე. ულამაზესი ზღვა, საოცარი ბუნება, რომანტიკული მუსიკის ფონზე. ეს ყველაფერი იყო დაუვიწყარი. ძალიან მისაღებია ბიუჯეტურადაც საქართველოსთვის. ამიტომ თუ გაქვთ სურვილი, აუცილებლად ჩაფრინდით და დაისვენეთ. უკმაყოფილო ნამდვილად არ დარჩებით.